განსხვავდება კახური რთველი თბილისური რთველისგან. ესე იგი ჩვენი ხუთი აგრარული ბაზარზე ამ პროდუქტის მომში ვემზადებით საკუთარ ღვინოების დასაყენებლად, მაგრამ საწყისისთვის სჭირდება ჯერ რომ დავადგინოთ ჩაქრიანობა და ვართ პირველად ინსპექტირებაზე ამოსულები. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამით ვიწყებთ ჩვენ სეზონს. რევანდელი მონაცემებით დადგინდა, რომ ხურძენი ჯერჯერობით არ არის საკმაოდ არ ვარ გაჯერჯერობით. ჩაქრიანობა გვაქვს დაახლოებით 19-დან 20-მდე ფაგლებში ეგრე მერყეობს და ჯერ დაველოდებით და მერე უკვე ვიწყებთ თვალს. ერთი ის გავახსენე, რამდენი ხანია მოდიო. 21 შუა. გამოჩნდა? ხო. მანახე. გამარჯობა მეგობრებო, მე დავიწყეთ პროცესები არჩეთ მაგიდან. აი მე რა საუბრობდა მე ხვალ. ამ ბოლო დროს თავის ბრვალი დამეწყო. რამე გაბუყა, ესე იგი გიორგი კევლიშვილია საქმეში გარეული. ჩვენ უკვე დავიწყეთ ხუთწლის მუშების შეგროვება, თავისუფლად ჩაქრიანობა და ასევე ჰიდრული და უკვე დავგმოთ ართველი, როდის გაქრება. ობაბა რამდენია მაჩვენებელი. ეს არის 25 სექტემბერი. 25 სექტემბერი. ამ კაცის დაბადების დღე არის და მოუწია რთველში მუშაობა, მაგრამ რას იზრდა. მოკლედ დღეს უნდა გადავამუშავოთ ხუთწლიანი, როგორც ხედავთ, თველი გვაქვს. უნდა გამოვკრიფოთ კიდე ხიხვი და ვაკეთებთ ხიხვი, ქისი, კაციფილის ღიოს გავუშვებთ ქვევში. ეს ცივად შეინახება, სადაც 17 გრადუს ტემპერატურაზე დროებით, სანამ ავალთ მარანში და უშუალოდ გადამუშავებას დავიწყებთ. განსხვავდება კახური რთველი თბილისური რთველისგან. კახეთში ყურძენი რომ დაიკრიფება, ყველა ელოდება ბოლო მომენტს. რომ დამთავრდეს რთველი და მწვადი შეიწვას. თბილისში მაგის ფუფუნება არ აქვს. მაგრამ სამაგიეროდ შეგვიძლია რომ ჩვენი ძველი დაწურული ღვინო დავუყოთ. ოპა! აი ეს კადრები შევთავაზოთ მე ჩვენ მაყურებელს. ეს ჩვენი დამხმარე ნინო. რომელსაც 80 ლარი გადაუხადეს ამ სეზონზე გაძვირდა მუშის ფასი. პრემიები იქნება ქალბატონო, პრემიები კი არა ხელფასი ვერ დაგვირიგებია. ელა მოწვიდე აჯამო. ახლა მეგობრებო მიმდინარეობს ნევრების მოწესრიგება. ახლა ვახდენთ საფურის შეტანას. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ეს იდეაში. გავხსენით ამ საფურის რაოდენობა 10-ჯერ მეტ სითხეში. ამ სითხიდან ნახევარი აუცილებელია რომ იყოს ყურძნის კბილით და ნახევარი აუცილებელია რომ იყოს წყალით. ესე გამოიყურება ჩვენი ქვევრი მესამე დღეს, დუღილი უკვე დაიწყო. ეხლა ჩვენ გამოვედით დასაკრეფად, დავკრეფავთ ხიხს, ქის და მწვანეს და ამასაც გავუშვებთ ქვევში და იქამდე დამოჩნდნენ ბავშვები კრახუნას და მწვანეს, რომელიც კლასიკურ თეთრად უნდა ვაქციოთ და დავაყენოთ. დავკრიფეთ რაღაც რაოდენობა და კიდე ცოტა საამატებენ და ავალთ უკვე ჩვენ საყვარელ ამპილოგრაფიაში. ახლა ვწონით.
მეორე ფევრიც გაუშვით. თემო. მწვანე ქისი ხიხო. და დღეს მივცემთ ენზიმებს, სხვა მივცემთ საფუარს და დაველოდებით სპეციალურ აჯობა დღეს ვესტუმრობით ჩვენს სხვა ჯგუფელებს. კი ბატონო. ეს ჩვენ ვართ მოკლედ. ორი კაცი წარმოგიდგენთ ჩვენი ჯგუფიდან. ეს მოვიდით სვის. რომ ჩვენ გამოვწმეთ კურსები თქვენ რა. ამ კურსები ვწოდა და დღეს დაიწყინა და უნდა მოვხსნათ ელექტრიდან. შემდეგ წეს პლანი მოვიდეთ. ამ წეს დავამატეთ საფუარს და უკვე დავაწყებინებ ჯგუფს. ეს არის ჩვენი საქმე დღეს, გარდა ამერიცისა. უბრალოდ ეს არის საბოლოო შედეგი, ეს არის თვითნადენი, პირველი ფრაქცია და პირველი ფრაქცია. ფაინე. ცოტა. ესე დავალაგეთ ყველაფერი. არის ღამის 3:30. აი დიახ და ეხლა მივდივარ სახლში. ხლა ნიმუში ავიღეთ კუნძასი და წილკეთის თეთრასი და გავიგებთ შაქრიანობას და მაგის მიხედვით გადავწყვეთ ორივე დავკრიფოთ, ერთ-ერთი დავკრიფოთ თუ რა ვქნათ. მაგრამ შენი სიტყვა ეხ მეგობრებო დღეს საღამოს თველი ხონდა. საღამოს არა ხან. არა, საღამოს. ძალიან ადრე არის დილით. დავხენ კლერკიანად გამოვყესოთ. ამო დრენაჟი ექნება მაგ. გენათალი გამოა. პირუზი. რა უნდა გამოვარტო? იღე. უნდა დაიმონო ხალხი. მიდე უხახუნე ჟორა. უხახუნებ კაცო, უხახუნებ. თელი დღე შეიძლება. არსებობს ასეთი დღეებიც, როდესაც ყველაფერი კარგად ვერ მიდის, თუმცა ხელი არ უნდა ჩავიქნათ მეგობრებო. არა უშავს ყველაფერი ხდება. თუმცა მოიღო რა, შენ მეგონი. ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მე წავედი. საწყარი ბავშვები მეგობრებო, ასე გამოიყურებენ. დავაპურე ახლა და წავა ცოტა ხანში. რაც შევკაპიტო და საფერავი და კიდე გავაგრძელეთ ველი უკვე მე რამდენი აღარც. ჩვენ გავაგრძელებთ დინირებს. ვინ გაგირეცხა ეგ როყრიმან? გაგაფეზათ რო. თუ არ გვინდა ბევრი წვალება და რაღაც წონებზე გაშაობა გარაში. წავიდეთ ეგრევე. და წავიდა. პრობლემა ხდება ხოლმე რამდენი ვერ შეყავ, მაგრამ დავმარცხეთ მეგობრებო, გამზადებულია ინდივიდა. ცოტა მეტროს თუ დაუთმობ ლოცვას, ცოტა მეტროს თუ დაუთმობ ცოტა მეტროს თუ დაუთმობ ცოტა მეტროს დაუთმობ დღეს მეგობრებო ცოტათი ადრე რა დროულად მოვაჩით ყველაფერს და გაბაკარიალეთ თაუბრებს. საფორს გავხსნით და შევიტყოთ და всё. მიმდინარეობს გადანიალება. უკვე მეორე გუნდს განიალებთ. ეს არის შავა, ჩვენი დაბრუნებული ჯგუფელი. ასე აიუსენ ჩარდით. ძალიან საინტერესო სიტუაცია მეგობრებო. მიმდინარეობს
მოგესალმებათ, სანდრო კუჩიძე, მეოთხე კურსის სტუდენტი მეღვინეობის, ესე იგი დღეს ხდება აქ სიმონასობის დაწვრილება მიმდინარეობს. კარბონ მოცივაციაზე ნაწილი გაშვებული, ნაწილი სახელმწიფოს ქალოდამიტასო, ჩვენ პეტნაკის ვაკეთებთ ციცკას. ესათვის მოკლედ რავი ეს არის რა შეიძლება კიდე ქორეოლოგიური დასარევი და ანალიზებობთ ჩვენ ასარევი. ეს რა არის? მოკლედ ეს არის წნეხი, მექანიკური, ალბათ. ალბათ. ჰიდრაულიკური, ჰიდრონიშნავს წყალს. და ამით გამოცნახეთ მოკლედ რა ჩვენ ციცკა. ეს გიორგია, ეს თამარია. ამას რომ მარჯვენა გიორგი. ასე იზომება მეგობრებო NTO სასურველი იყოს 50-დან 150-მდე, მაგრამ 200-საც მივიღებთ. ახოთის რამდენია? 61. მშვენიერია. ამას ვიღებთ სათანი გადაუსვით ქვევრი. ფორმატული დაასრულა. აქ ცისტანებში რაც იყო, ამ ფერმაც დაასრულა დიდი და ამიტომ როგორც გადაუსვით. ავსეთ ქვევრები და ეხა გვინდა რომ დავლუქოთ, რომ შიგნით ჰაერის აღარ შევიდეს რა და ეგ მოგამია. და აღარ წავიდეს ოქსიდაციური პროცესები. ხო. ჩვენი ჯგუფელები ასე შრომობენ მეგობრებო. დღე და ღამე ძინავთ, არაფრის მაგნიზები არ არის. მაეხლა ძილის დროა მეთქვენი, ჰა? დავკრიფეთ ჩინური და კახური მწვანე. უკვე მე რამდენი თველი არ ვიცი, მაგრამ იმედი მაქვს ბოლოა. და დღეს ვაპირებთ, რომ გამოვპრესოთ მთლიანად რა კლერტიანად. მეტი ტრენაჟისთვის. და მოკლედ იმედია ბოლო ვიდეო არ თვლიდან. ეს მოვიდა და გვიჭამს. პირო გამოიცვალეთ, ორი გაციუდები. Așa, se scaua mine, mi se scaua. Al mine, mă. Că se că ჩვენ მორში ხალბანას. ხად ისტორიას დავჭრეო.